გამოყარება რომ ეგ სიმყარე გასას მე როგორ ვქვია რაც გასნობიდან დამეგობრებიდან ეგ უნდა გწოდებოდეს უკანასკნელად. უფრო საქართველოს დამოუკიდებლობა მინდა ამერად არც მოხდება ის იმიტომ რომ მეგობრებო რომ დაიღოს უკვე აი დამოუკიდებლობაში ერთადროულად ჩვენ ჩვენი ხელი რო უბრები ამას უნდა უძღოდეს ძლიერი მეგობრობა ეს ისეთ მაღალ ხომს გააკეთოს ეს საქმე რომელიც სუფთა იქნება წმინდა მეგობრობაში სიყვარულშიც და ეცერა თავდადებული ერთმანეთის თავდადებული ნაშტოვარი გადამაძიეთ, გაგებაძიეთ. მე მგონია, აჩამომართვის ამას ყველა ფილმე ძალიან მიხარია, რომ ეს იგი დიდი ხნის ასრულები ვარ. მე თურამე თვალი ამეხილა, ეხლა მე ჩემი ცხოვრება სულ რაღაც ყველანაირი ცხოვრება იყო, მე ხელოვანი კაცი ვარ და ნუ ვიტყვი ახლა ამას, რომ აზი არ ვიყავი. ესე იგი რა იხდებოდა ამ ეროვნულ ამბავში და ვიცოდი მათო სიმღერა და ეს სიმღერა ვიცოდი რომ ყველაში ხდებოდა. ეს დაფიქრდება ჩვენ. შევიწირებენ რა. მაგრამ ესე იგი ამ 10 წლის უკან ბატონო ვერავდა, ბატონო მეგობრებო, რაც გაგრაში ცხოვრობდი, კაცი გემიცანი ისეთი რომ თქვენ ძალიან კარგად იცნობთ იმ დღესაც ბატონო ვერავს უთხარ მეთქი ასე არ გადაიცნობა და აი არ გადაიცნობა ამადობით გამიცანი ბატონის ვიარი. ძალიან მოხარული ვარ ამ ადამიანზე და სატრაბახოთ მაგდა. მგონია სატრაბახოც არის კიდევ რომ თქვენის ანა ხალხურ ისნო ზღაც. თუ რამე გევიდი კიდევით რომ აი ამ ჩვენი მიწაწვის სიყვარული მეყოვეთ ის მონა მაგრამ აი ამ მოძრაობის ეროვნულ თუ რამე გევიდი გევიდი დაძიდან და გევიდი აი ბატონის ზღაცთან და დიდი ბანდობელი ვარ მეთვის ეს ადამიანი უმეტეს და ყოველთ დაარეფოს და ამდენობა ის და ბელიო და ჩემი დაიბო ანანასი ეს მერე წარმატებას ბევრჯერ ესე რაღაც როდა ჩდებოდა ბატონ არ გაიდა ბატონს ზღაცის ესა დაციგნით დალი მანანას მხარე და მივიდოდი ბატონი კონსტანტინეს აი დასასვენებელს ახსნულ ძახია ხოლმე იგრა აი ასეთი რაღაცა მე მინდა რომ სულ კარგად ყოფნა და ჯანმრთელობა იყოს თქვენთან ჯამაზე რაც გადაიტანეთ აი ამ ქართველი ერისთვის აი ამ ჩვენი მიწისთვის რაც გადაიტანეთ ის ყველაფერი აგენაზღეურებიოთ იმით რომ თავისუფალი რო იქნება თქვენი წინამდგომობით ეს ჩვენი საქართველო და იცოცხლე და იბედნიერე ეს რა